Რაღაცერი აი YouTube-ზე თუ YouTube-ზე. Just driver. რა? Just driver. აი, მეტი. დავაი. 1 2 და 3 მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენ უყურებთ ისევ Just Drivers და აი თქვენი თხოვნა ავასრულე. ეს არის BMW მეოთხე სერია 435. ვიცი, ითხოვდით 328-ს, 340-ს, ასე შემდგომ, თუმცა ჩემთვის მეოთხე სერია ყველაზე ლამაზი მოდელი არის აი ამ F სერიებში, რაც შეეხება ეხა და ну, ამანქანას, რა თქმა უნდა, გვერდს ვერ აულიდი შემოთავაზებაში, როგორც კი წამოვიდა, ეგრევე რა თქმა უნდა დავთანხმდი. მოკლედ, ვიზუალურად ეხა რაც შეეხება ამანქანებს, სამკურნალო მოდელს, უცხო არ არის ჩვენი თვალისათვის, ბევრი დადი საკმაოდ საქართველოში, თუმცა მე მინდა უფრო განვავრცო, ასე რომ ვთქვათ, აი ეს თემა და ამანქანის ვიზუალზე ვისაუბრო, იქიდან გამომდინარე, რომ ამის შემდეგ მოდელებში უკვე დაიწყეს რაღაც მხრივ ექსპერიმენტების ჩატარება, იმ მხრივ, რომ აი დაგვიგრძელეს აი აქ ეს ნესტოები, რაც აქვს BMW-ს დამახასიათებელი დიზაინისთვის და კრიტიკოსებს საშუალება მიცეს, რომ აი BMW-ზე რაღაცა ეკრინათ, რომ აი რამხელა არის, მიმები იცით, რომ წამოვიდა მერე, რომ აი შეისრუტა მთელი დედამიწა და ასე შემდგომ რაღაცეები, მაგრამ ამანქანაზე უბრალოდ კრიტიკოსებს ენა ჩაუვარდათ. ამაზე უბრალოდ ცუდის მთქმელი მე ადამიანი თუ ვინმე არსებობს, მაშინ არის ინტრიგანი პირდაპირ უბრალოდ, იმიტომ რომ რავი, ამას შეხედათ უბრალოდ რომელი ნაკვთი არ მოგწონთ ამანქანის. აი ეს ბამპერი არ მოგწონთ, აი თუ გინდათ აი ეს ადგილი არ მოგწონთ, თუ რომელი ნაკვთი ან რასაც არ უნდა გამოყვე ამ მთლიანად მანქანას. საერთო ჯამში არის ულამაზესი რა ნებისმიერი კუთხიდან რომ გამოხედო ეხა მანქანას, რა ჩემთვის პირადად მართლა ძალიან ლამაზია რა. ამ ფარებზე თან ვიტყოდი რომ ეს არის რესტაილინგის ფარები, აი აქ ხედავთ ლედები აქვს შიგნით, გამშვების სისტემა დინანის გვიყენია, ორთავიანი კრუჩიტელები გვაქვს და ნუ საერთო ჯამში აი ესეთი ლამაზი დისკებიც გვაქვს თან, Bosen-ის ორიგინალი 19-იანი დისკებია. უკანაც და წინაც დახრეტილი სამუხრუჭე სისტემა გვაქვს. ნუ თან დაზოლიც არის. ნუ უკვე ამას აღარ გავიმეორებ ეხლა რომ ეს არის კარგი გაგრილებისთვის და იმისთვის რომ მტვერი და გაზები მოშორდეს თვითონ სამუხრუჭე დისკს და ეხლა მოდი ვისაუბროთ უკვე ძრავზე, ოღონდ რა თქმა უნდა კაპოტი ავხადოთ. გამარჯობა 435-ის N55 ძრავო. მოკლედ, აი აქ თუ დააკვირდებით ახლა, აქ აწერია Twin Power დამალულია, Twin Power Turbo აწერია. ეს არაგერიოთ Twin Turbo-ში. Twin Turbo ნიშნავს, რომ ორი turbo უყენია მანქანას. ამ შემთხვევაში უყენია ერთი turbo, ოღონდ ეს არის Twin Scroll Turbo, რაც იმას ნიშნავს, რომ ორი შემოშევები ჭრილი აქვს და დაბალი სიჩქარეებიდან, დაბალი ბრუნვიდან უფრო მარტივად იბუსტება და აჩქარება ხდება უფრო მარტივი, კომფორტული და მანქანა ხდება საერთო ჯამში უფრო ეკონომიური და სასიამოვნო სატარებელი. ქარხუნად ამ ძრავს აქვს 300-306 ცხენის სალა. თუმცა ამ შემთხვევაში ახლა ხედავთ რომ აი ყენია შემშვები, გვაქვს ასევე charge pipe-ები და რაღაცეები შეცვლილი, მოკლედ ხელები არის ცოტა ნაფათურები, ეთყობა კიდევაც ალბათ, როგორც ხედავთ ახლა თქვენ. დაახლოებით 400 ცხენის სალამდე უნდა გქონდეს ახლა ამ მანქანას. როგორც ვიცი, უკვე რომ დაბლებიდან ვერ ეჭიდება ამ ცხენის სალებიდან და თორქიდან გამომდინარე. თუმცა ვნახოთ უკვე მოძრაობაში როგორ დადის, რამდენად მარტივად დავიმორჩილებთ. გავზომოთ დროები, შევესები 0-ას, თუმცა ვერ შეგვირდებით, მაგრამ 100-200 რა თქმა უნდა გაიზომება. ხო და მოკლედ რო არ გავაგრძელო, ეხა სალონში გადავინაცვლოთ და სალონიდან უკვე მოგიყვებით სხვა დეტალებზე ამ მანქანის შესახებ. საბარგულშიც ჩაგახედებთ. აი ესეთი ზომის საბარგული არის, ერთი დიდი ყუთი დევს ეხლა აქ თუ დააკვირდებით, ეს ერთი პატარა ჩანთა. საკმაო ზომის არის, ეხლა მაგალითად მაცივარს ვერ შეადევ, თუმცა ჩანთას ამოგზაუროთ და ასე შემდგომ ყველაფერს თავისუფლად ჩაატევთ. უკანაც მინდა რომ დავჯდებარემ აი აქ ესე თუ გადმოწევთ სკამს, აი აქ აქვს ღილაკი, ამას დააჭერ, წინ მიიწევა სკამი და ეხლა უკვე შეგვიძლია რომ აი აქ უკან შევძვრეთ. ოპა, მე უკვე გადმოწევ აი ამას და კარგი ისაა რომ აქ სარეგულირო აქვს, შეგიძლია სკამის შენებაზე დაარეგულირო სიტყვაზე. აი ესე მაგალითად კომფორტულად ძივარ ეხა. თავი პირდაპირ ვიტყვი რომ მედება ეხა ზემოთ. აქ გესმით ალბათ ხმა. თუმცა სხვა მხრივ აქ ბარიც მაქვს. გადმოვწევ ამას, ცოტა ესე ჩავწვევი მანქანაში, როგორც მართალი ხ საჭეზე არ ვზივარ, მაგრამ BMW-ში რო ვზივარ ეს ჩაწოლა, რა თქმა უნდა გადამოგედება მძღოლისგან და აი ესე კომფორტულად ეს რა არის? ვა, ნახე. ორჯერ უნდა დააჭიროს. რაცა შვენიერი. კარგი. გადავჯდეთ ახლა წინ და წინ ჩავწვეთ, მოდი, როგორც ნამდვილ BMW-ს მძღოლს შეეფერება. სალონი აი ესე გამოიყურება. სტანდარტული BMW სალონი ახლა უცხო არაფერი არ არის, სიმართლე რო ვთქვათ, მაგრამ
არის უფრო ფართე. მაგალითად, ეხლა მეოთხე სერია არის მესამე სერიის კუპე ვარიანტი. თუმცა მეოთხე სერია უფრო ფართე მანქანა არის, უფრო გრძელი მანქანა არის და სალონშიც ეს ყველაფერი იგრძნობა. არ არის ასე რომ ვთქვათ, რაღაცები ახლოს ჩემთან ერთად, პირიქით კარგად გრძნობ თავს, ვრცელი მანქანა არის რა. სხვა მხრივ ეხლა ფერებს რაც შეეხება, აქ ლურჯი ფერები ალბათ თვალში გხვდებათ. რა თქმა უნდა, მანქანას აქვს ეს M-ის ლურჯი ფერი, რაც ყველასთვის ალბათ საყვარელია BMW-s მოყვარულებისთვის. ესენიც ასე რომ ვთქვათ, ნუ ჩემი ფავორიტი არ არის ესეთი რაღაცები სიმართლეს პირდაპირ გეტყვით, მაგრამ ნუ მფლობელისთვის რაღაცა ემოციებს აღზრავს და ნუ ცუდი არ არის, ლამაზი არის, კარბონის დეტალებშიც არის და რაღაცეები გაფორმებული რა. სხვა ეხლა რაც შეეხება, მოდი ხმას მოусმინოთ. ტურბოს ტვენა გესმით? წინა ვიდეოში ესეთი რუბრიკის მსგავსი რაღაც გავაკეთე, რომ მანქანაში რა ნაწილები როგორ ხმას გამოცემს, ამას ვაფასებდით და მოდი დავიწყოთ ახლა პირველ რიგში საჭეზე ღილაკები. ხმები მოვისმინეთ ამ მანქანის და ახლა დგება ტესტის დრო. მომწამლავს თუ არა BMW, გავხდები თუ არა BMW შნიკი და გავყიდი თუ არა ჩემს Volkswagen-ს და გადავჯდები BMW-ზე. მოკლედ, ეს ხუმრობით რა თქმა უნდა, ნახოთ რა ემოციები მოაქვს BMW-ს, რატომ ყიდულობს ხალხი BMW-ს და რატომ ხდება ადამიანები BMW-ს მოყვარულები. წავედით. მეგობარო, ხო არ გაგიყოლო? დაჯექი. მოკლედ, ხალხი მეუნება ხოლმე რომ მანქანის მეპატრონე რო დაგყავსო. ანუ შენთან ერთად რო ზისო, გვერდით მანქანის მეპატრონეო. მე რო რაღაცთან ერთად მორიდებული იქნებიო და 1 minute later. დისკები არის ორიგინალი. და უძლებს. კონდიციონერი ჩავთოთ, სად არის? აი, ეს ერთი პლუსი იმისი, რომ მანქანის მეპატრონე მოყვება, ძებნა აღარ მიწევს ღილაკების. ამას ცოტა ჩავუწევ. კარგი, მოკლედ, პირველი, ასე რომ ვთქვათ, ემოციები ხა რაც მოდის აი მანქანიდან, ხმაური არ შემოდის, ეგ უნდა ვთქვა. კარგი იზოლაცია აქვს. BMW უკვე რა თქმა უნდა, პრემიუმ ხარისხის მანქანაა და ну სხვას არც მოველოდი, თუმცა შეიძლებოდა რომ მაგალითად ეხა ხმად შემოსულიყო, თუმცა არა. მოკლედ, სხარტია, რა თქმა უნდა. მე როგორც ვთქვი, ეს უფრო დაბალი არის მესამე სერიაზე, მეოთხე სერიები უფრო განიერი არის და შესაბამისად, აი მოძრაობაში უფრო კარგად მოყვება, ვიდრე მესამე სერია. სხვა მხრივ, ეხა საჭერასაც ხელში მიჭირავს, კარგი ზომა აქვს. თვითონ ეს წვრილი არის და ხელში არ გედება, აი ცერათიცი არ გაწვება და ღილაკებიც ისე განლაგებული, რომ უხერხულად რაღაცა არ გიწევს ხელის საჭერა. აქ გვაქვს ხმის აწევა დაწევა, აქეთ უკვე კრუიზ კონტროლი. ეს M1 და M2, ეხლა ამ შემთხვევაში, რადგანაც M-ი არა მანქანა, შვება მაინც ამას იმახსოვრებს. გაუქმებულია, ანუ უბრალოდ ლურჯი ღილაკები გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, მანქანის ფერიდან გამომდინარე, ხო? მოდი ახლა ჩვენ ჩავასხათ საწვავი და მერე უკვე გადავინაცვლოთ ცოტა ქალაქარეთ გზაზე, მერე უკვე ავტობანზე, გავზომოთ სიჩქარეები და მივიღოთ ემოციები აი ამ მანქანისგან. ოღონდ აი ამ Corolla-ს თუ არ გადავასწარი, მე მგონი ემოციებს ვერ მივიღებთ ჩვენ. აი, უკანა სიჩქარეში რო გადართავ, სარგე ჩამოვიდა დაბლა. ეს ეხა რო გითხრათ, რომ მარტო BMW-ს აქვს და სხვა მანქანებს არა თქო მოგატყუებთ, მაგრამ კომფორტის და ასე ვთქვათ, მაღალი დონის ერთ-ერთი პატარა სტანდარტი არის, ასე შეგვიძლია დავარქვათ.
ბიჭო, მანქანაში ვერ ვგზნობ და ამაში მართლა გამომაღვიძა. ამის ფუნქცია არის აი ამ ზოლების, ყვითელი ზოლები, ახლა ხმაც რო გესმით. მაგის ფუნქცია არის ის, რომ რაღაცა მოგამზადოს, ცოტა შეგაფხიზნოს, რომ წინ გადასახვევიან რაღაც არის და შეიძლება ვიღაცამ რამე მანევრი გააკეთოს. ეს მონიტორი არის განახლებული, ხო? თუ ეს ქარხნულად მოყვება ამ ხელა? ვა. იმიტომ რომ მესამე სერიებში უფრო პატარებიც მახსოვს ხოლმე. კომპლექტაციის პატარა მონიტორი და ჯოისტიკი აქვს, ზოგს. აჰა. დასაგები. სხვა ახლა აქ სხვა ინფორმაციას, კვაწვის მანქანა, რა თქმა უნდა, საბურავები, სეთის დონე, სერვისი და ეს რა არის? ეს არის ჩეკ კონტროლი, ანუ თუ რაიმე მანქანას ჩეკი ანთებს, ანუ თვითონ დაგიწერს სიბრალია, ანუ აღარ გიწევს ხელოსთან მისვლა. სხვა მხრივ ახლა წვა აი აქ ვიწერია საშუალოდ 14 და 7, 15 ლიტრი 100 კილომეტრზე. ეს გავანულოთ, მე საძვალს რო ჩავასხამთ და ვნახოთ უკვე ჩემი სიარულით თან ნელა ქალაქში და მე უკვე გაზავისროს ეს აღარ უნდა მიაქციო ყურადღება წვას, მაგრამ მაინც ინფორმაცია რო გქონდეს. უკან მუსტანგი მოყვება, მუსტანგებს 3 და 7-ს მესამე სიჩქარე აქვს იმხელა. იმ სიგრძე აქვს, კაროჩე, მესამეთი კეტავს, ანუ ამერიკული მანქანების მუხავი, მესამეთი კეტავს, მეტი არ ჭირდება. ჩვენ კი აქ გვაქვს ბარემ, რადგანაც გადაცემათა კოლოფზე ჩამოვარდა საუბარი. ZF-ის 8 სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფია, მე-9 გვაქვს უკანა. და 8 წინ. აი ეს ხმები არ ვიცი თქვენამდე მოდის თუ არა ახლა. ბლოუ-ოფის ხმები გზა დღეში გვაქვს. აი თავარი გზა არის, შემოსასვლელი გზა არის ერთ-ერთი. აქაც ისია ჩაჭრილი გზები, რომ აი ახლა რო გადავილი აქ. ესმით ალბათ. მუსიკებს ვერ ვთავხოვნე ვიდეოში, იმიტომ რომ მე YouTube-ი მიბლოკავს და შეიძლება ვაფშე ხმა გაუთიშოს მთლიან ვიდეოს. ამიტომ პირდაპირ ვიტყვი ასე, რომ Harman Kardon-ის პრემიუმ კლასის აუდიო სისტემა გვაქვს, რა თქმა უნდა, ესეც გასაკვირი არ არის ახლა BMW-სგან. გვაქვს მოუდების შეცვლა, აი ეს ლურჯი ღილაკები ყველაფერი, აქ სპორტით თუ გადავალთ, აქ გადაეწერება სპორტი, გაწითლდება მენიუ. Comfort mode-ში არის ნაცრისფერი, ანუ ნაცრისფერი რატო, ანუ BMW-ს მძღოლი თუ BMW-ს მძღოლი სპორტში თუ არა გაქვს მანქანა, შენი ცხოვრება არის ნაცრისფერი. უფერულდება. ხო, ეკოს რაც შეეხება უკვე გალურჯდა. მანქანის ფერზე გადავიდო. სათვალეების ჩასადები არ გვაქვს. იქ აქვს ტორპედოზე პატარა ჯიბი. აქ გვაქვს პატარა ეს ასე. აჰა, ეს პატარა კი რა მხელა. პატარა კი ჩემოდან შადებ შიგნით. ანუ ეხა აქ გაზის ფეხის აჭერაზე თვითონ მანქანა გიჩვენებს უკვე. აი მაგალითად, როცა 3000 ბრუნი გვიკავია, მანქანას აქვს დაახლოებით 170 ნიუტონმეტრი თორქი და ცხენისასაც გიწერს ამდენს გამომიმუშავებს. ზოგადად როცა მანქანას უწერეთ აი ქართულად მაგალითად თქვი რომ მანქანას აქვს 306 ცხენისალა, ხო? ეგ 306 ცხენისალა ნებისმიერ ბრუნზე არა აქვს. ეგ თვითონ ქართულად უწერია რომელი ბრუნზე გამომიმუშავებს მაქსიმალურ ცხენისალას და რომელი ბრუნიდან რამდენი ბრუნამდე შეუძლია რომ აი ეს მაქსიმალური თორქი ეჭიროს. კარგია. აი ამ ხმას გაიგონებთ. პირველში ესე იგი შესაძლებელია რომ ცოტა ხმა მოაღებიო. აქამ სადიყა. აი უკვე ეს ასწორებს. დისკები არის ორიგინალი და უძლებს.
ხო, ისეა გაჭრილი, რომ ჭრილი თან ხის ჭრილები მალავ. ასწორებს. აი ამას ქვია, რომ მანქანა სოფავს. სტვენა გესმით თუ არა არ ვიცი? YouTube-ები ხარ? ხო. რაღაცა YouTube-ზე, თუ YouTube-ები. Just driver. რა? Just driver. კაი, მიდი. დავაი. ბავშვებს უხაროდათ რა. ეგეც არის, ანუ ამ მანქანების მუღამ. ესეთი მანქანა რო გყავს, მაგას ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ მარტო შენ კი არ გისწორდება, ანუ რო დადიხარ, სხვასაც უსწორდება, რომ შენ რომ მაგრად დადიხარ. ეგ მუღამია აქ რა. კაი მანქანას, რომ სხვა ავტომოყვარულსაც ბავშვებს, ისეთ ადამიანს, რომელსაც რავი, ლაღი ხასიათის ადამიანს, ძირითადად ყველაფერი უფრო უღიმღამოა, მაგალითად ყველა მანქანები ეხლა მასიურად რაც იწარმოება მანქანები, ყველა უხასიათო არის. გაფრთხილებული არის მარტო ერთ რაღაცაზე, ეკონომიაზე ან რაღაცა ეგეცი რა და აი მანქანების შემთხვევაში როგორც არის ეხლა მაგალითად ხო, ამ ემოციას ეხლა ხო მაგალითად Subaru Crosstrek-ი ხო ვერ მოგანიჭებს რა. თუ მოგწონთ აი ესეთი სტილის ვიდეოები, რასაც ახლა უყურებთ, იცით რომ არხი უნდა გამოიწეროთ, რომ მსგავსი ვიდეოები არ მოგაგლდეთ. ჩემ ვიდეოებზე ყოველთვის იხილავთ ემოციურ და ასე რომ ვთქვათ, მანქანის ხასიათს რა. არა აქვს მნიშვნელობა ეს იქნება მეოთხე სერია 425 ტი და თუ რაც იქნება. მე შევეცდები რომ ყველა მანქანისგან, მათქანისგან მივიღო ემოციები და ეს ემოციები მე გაგიზიაროთ თქვენ. ეხლა ჩავურთოთ ჩვენ აქ რა მოუდი ეკო პრო მოუდი. So, ეხლა ვნახოთ უცებ რამდენად ეკონომიურად შეიძლება მანქანით სიარული. 7 და 2-ზეა ჩვენი თვა, ჩამოსული 7 და 1. მოკლედ თუ მოინდომებ ამ მანქანით ეკონომიურადაც შეუძლებელად იმოძრებ, ოღონ ეს თუ გადამივლის ეხლა აქ. ოკეი, მზად ხართ? 1, 2 და 3. დამაგრებულია რა. ოპა. ზედმეტი გადატვირთო. ეს ხო გადაგიგია ჩემელა. ამოჭერებო იყო მერცედესის ხოლმე მეტი კი არ უნდა ჩემელა. მეოთხე სერია ულამაზესი მანქანა არის, ულამაზესი ფერი აქვს. მოკლედ იმედია ემოციები მიიღეთ ამ მანქანისგან დღეს ვიდეოში. თუ ასე იყო, რა თქმა უნდა, არხი გამოიწეროთ, რომ სხვა ვიდეოები არ გამოგჩეთათ, ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში.